თვის აპლიკაციას მაინც და მაინც აიგეთ საუბრების კეთება. ამის იმანერებს ვერ გააკეთებ, ხო შედასიც მაგალითად. აი ეს გამოსრიანი. ცხელა. ეს ელემენტები დიდი ხანი არ დამიტენია და დიდი ხნის წინანდელი დატენილია. ქარი გვაქვს. ვაუ, დაჟე. წეღანი ავიცარიყო რა და ამ ფრენას როგორც კი დავიწყო ხოლმე ეგრევე ქარი ამოვარდება. Hello guys! ხო, ეს ვიტები მე ძალიან ბევრი მაქვს ოფიციანები და. რა ვიტები? შენ დაგჭირდება კონდეს მეც მაქვს ეგენი. ხო და ჩანთაში არა გაქვს. ჩაიდე. მეც ამაქვს, დავით, ახლა რო არ მქონდეს ხო არ იმას ვიზავდი. შენ ხო არ გინდა ეგეთი მოკლევინტი თუ გაქვს? ო, წინაზე ვიყიდე რა, იმიტომ რომ რამდენიმე ცალი მინდოდა. ესა დაიშვა და მან ხარ დაუშვა. და დიდი მომეჩვენა.